კაი ბიჭი, კაი კაცი ხო სხვადასხვა განსაზღვრებები არის რა და აი უკვე რა არის ეს კაი ბიჭობა და კაი ტიპობა და ის რომ რაღაც წესები არსებობს, როცა სადღაც გარეთ გადიხარ, ეგენი უფრო მუშაობდა ალბათ ჩვენ თაობაში, ვიდრე ის რომ კაცური კაცის რაღაც ფენომენი. ეგ არც ვიცი როდისმე თუ მუშაობდა. რაღაცა მოგონილი არის. აი შეიძლება არც არის, არ ვიცი. რაღაც ვიღაც რაღაც არ უნდა დაუთმო რა და კიდე იმის რა ქვია, ბოდიში არ უნდა აი ბოდიში არ იყო ეხა, ბოდიში ძალიან მიღებული არის სხვათა შორის ქუჩაში. აი არ დათმობა არის ერთ-ერთი ალბათ ეგ არის რა, რაც განსაზღვრავს ეხა ამ ლაპარაკის მერე რო დავფიქრდი, ზოგადად კაცურობას რაც განსაზღვრავს არის რომ აი არ დაუთმო რა ვიღაცას რაღაც და გაიტანო ის რომ შენი მხარე რაც არის, რაც რეალურად არ არის შენი მხარე, მაგრამ რაც გგონია რომ არის შენი.